გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ელექტრა და დღეს ჩვენ ავაშენებთ ჩვენ საკუთარ ლეველს ჯეომეტრი თადაშში. ხო, ეს პირველი ჩემი ვიდეოა ჯეომეტრიაში, ნუ პირველი როგორ Roblox-ში გადავიღე ამაზე ვიდეო. ხო, მაგრამ ეს არ იყო ნამდვილი გეომეტრია და ეგრე. შეხედეთ, გაგაგჯენ. ყველა იქონი როგორ მაქვს გახსნილი, ძალიან გაინტერესებათ, ხო? იცით რატომ? იმიტომ რომ მე გადმოვქაჩე ეს გეომეტრი დაჟე Play Store-იდან კი არა. რაღაცა საიტიდან, იმიტომ რომ ჯეომეტრი დაჟე ის გადმოვქაჩე ტელეფონზე საქართველოში აკრძალულია და რაღაცა ხრიკი არსებობს რომ გადმოქაჩო ტელეფონზე რაღაცა საიტიდან, მერე გაჩვენებთ მაგ ხრიკს. კარგი, მოდი შევიდეთ რედაქტორში და დავიწყეთ კეთება. აი მე აქ უკვე მაქვს ლეველი რაღაცა, მაგრამ ჯერ არაფრის კეთება არ დამიწყია. ვნახოთ აბა. აქ რა შეიძლება აქ ავაშენოთ? მოდი პირველად შევცვალოთ ფონი. რა ფონი დავაყენოთ? ბევრნაირი ფონია აქ, რომელიც მომწონს. ნუ მოდი მაგალითად დავაყენოთ აი ეგეთი რატომაც არა. რა მოდით დაიწყოს? მოდი რობოტიდან. ხომ ეგრე? უი. ხომ ეგრე, ხო, რობოტიდან იწყება. ეგრე. და რანაირი იქნება თვითონ ტური? დავიწყოთ ოთხი შიპიდან. ხო, არა, აი ეგრე, ხო. და start pos-ი დავდგათ სადღაც აი აქ. აი სად არის start pos-ი? აი აქ დავდგათ start pos-ი. აი ეგრე იყოს. და შესაძლებელია და იცი მე ხომ რობოტი ავირჩიე? რა უცნაურია. არ მუშაობს რაღაცა, მაშინ მოდი პორტალი დავდგათ თუ ეგრე თითქოს არ მუშაობს. რომელია აქ რობოტის ფუტკარი? ოი, ფუტკარი რა იყო? პორტალი. აი ეგრე კარგი. აბა ეს ეხლა აქ ის რეაგირება უნდა. მე ყოველთვის მეშლება. აი მე მგონი შეუძლებელია საერთოდ. აი მოდი საერთოდ start boss-ი ცოტა გადავდგათ რომ რა ქვია იმას, რეაგირება მაინც მოასწრო და ეს შიპი ცოტა მგონი ზედმეტია. ოპა, ხო აი ხო ეგრე რომ იყოს. კარგი, პირველი ნახტომი გავაკეთეთ, ეხლა მინდა კიდევ სახურავი გავუკეთო ამას. აი ეგეთი, ნუ უფრო რთული რომ იყოს. და ეგრე შესაძლებელი იქნება გადახტომა? არა, არ არის შესაძლებელი ისე. მაშინ ერთი ბლოკით მაღლა უნდა ავწიოთ, აი ეგრე მაგალითად. ნუ ორი ბლოკით ავწიე, მაგრამ იყოს. მე მინდა კიდევ აქ შიპები რომ დავდგა. ოი, და ხო, გადავაბრუნო მერე კიდევ. ეძემი, როგორ უნდა გადავაბრუნოთ, რაღაცა დამავიწყდა. რიგრიგობით. აი ეგრე თორემ მგონი ერთად როგორც უნდა დამავიწყდა, თუ ეგრე საერთოდ აღარ შეიძლება. აი ეგრე შეიძლება, ეს აღარ მახსოვდა უბრალოდ. კარგი, აბა, როგორ გამოგვივიდა მეგობრებო? ო, ხო, მაგარია. და მუსიკა რანაირი დავადოთ?. ეგრე არ შეიძლება. მოდი დავადებ ფინგირდეშის. აი ფინგირდეშება. ხო, მაგარია. კარგი, ეს გავაკეთეთ. აუ, ეს მოვიფიქრე, რომ მოდი მონსტრივით გავაკეთოთ. მაგისთვის აქ უნდა შევიდეთ და ცოტა ავაშენოთ. აი ეგრე მგონი რაღაცნაირად. ოი წამი აბა დავფიქრდე. მგონი ხო, აი აქ უნდა ავშალო და აქ დავდგათ. კიდევ მინდა რაღაცნაირად. ანუ ის გადავაბრუნოთ ესა. ვაიმე რას ვაკეთებ? საერთოდ. აქ ეგრე. ნუ მოკლედ მარტო ეს ყბა იყოს. აღარ მინდა ეს ეგეთი კარგი, პირველი გავაკეთეთ, მერე უბრალოდ მოდი შიპები იყოს, სწრაფად უნდა მოახდინო რეაგირება. აი ამდენი. შემდეგ მინდა რომ იყოს პორტალი, მოდი თვითფრინავის ავწიოთ ცოტა. და აი მინდა აი ძალიან რთული რომ გავაკეთო რაღაცნაირი. ანუ ოი წამი, რაღაც შემოწმება მინდა საერთოდ. აი აქ, ეგ აქ თუ დავდგავ ჩიპებს, ოიმე. აი ეგ, ოი წამი, მინდა ვიცადო, შესაძლებელია საერთოდ? ნუ ჩანს ძალიან რთული. მაგრამ შესაძლებელი იქნება, აი მართლა ვიცი, ნუ აი ხო ვამბობ, შესაძლებელია. აი რაღაცნაირი ტაიმინგი უნდა დაიჭირო. ოპა, ოპ. მიდი, ო გამოვიდა მეგობრებო, ეს შესაძლებელია. რესპექტი. ბევრი ლაიქები და დაუსვით ჩემ ვიდეოს. ეხლა მოდი იყოს რეჟიმი სვინკოპტერი. ეგ რთული რეჟიმია მეგობრებო, რომ იცოდეთ. ადვილი არ გეგონოთ. ვინც თამაშობს ამ თამაშს, ნუ ალბათ იცით, რომ ეს არ არის ისეთი ადვილი. მოდი აქ აი ეგეთი ბლოკები იყოს. აი ზევით რომ ავდივართ ნელ-ნელა. არა, ერა, აი ეს უკვე რთულია და ამიტომ არ გვინდა ეგრე. აი ეგრე გავაგრძელებ. აქ გადავიქცევით ჩვენ კუბად. და ქვევით ჩამოვარდებით. აბა ვნახოთ. ეს ზოგადად როგორ თამაშდება? ო, მოვიფიქრე, აქ კიდევ რომ შიპები იყოს, ძალიან მაგარი იქნება. ეს გადავაბრუნოთ და მერე სულ გადაბრუნებულები წავა. არა. აქ შიპები მგონი ცოტა უკვე ზედმეტია. აი აქ იყოს მარტო და მერტი შიპები აღარ მინდა. აბა ვნახოთ ეს როგორ თამაშდება საერთოდ და ამ მომენტზე მე ძალიან ხშირად გაჭედილი ვიქნები, იმიტომ რომ რთულია, ანუ სვინგკოპტერიც რა რთული იქნება. ნუ ეს ალბათ ინსეინი იქნებოდა თუ დავდები, მაგრამ ვერ დავდებ, იმიტომ რომ აკაუნთი არ მაქვს და რატომღაც შესვლა არ შემიძლია. მოდი ცოტა ხნით აქ სტარბოს დავდგამ. აი აქ. ნუ ხო დამავიწყდა. აქ ხომ პორტალი უნდა დადგა კიდევ. ესე. ორი წამი, აი რთულია და სვინგკოპტერზე უკვე ვეღარ ვასწრებ რომ რეაგირება მოვახდინო. ისეთი რთული. ო მიდი რა ძალიან რთულ. მეგობრებო, რაღაცა ორი წამი და წაშლა რატომ არ შემიძლია არაფრეს? ეი, წაშლა რატომ არ შემიძლია? ვერ ვიგებ. ორი წამი გამიბაგა თუ რა არის, რატომ არაფრის გაკეთება არ შემიძლია? რა უცნაურია მეგობრებო. მაგრამ მეგობრებო, რაც მთავარია ნახევარი ავაშენეთ და მაშინ თუ ეგეთი პატარა პრობლემა შეიქმნა. მოდი სხვა დროს დავასრულოთ ჩვენი ლეველი. ნუ აი ეს იყო ჩემი პირველი ვიდეო გეომეტრიიდაში. ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიცეთ ლაიკების დასვლა და ჩემი ახრის გამოწერა. მელეს ნახვამდის.